1998. Vangzelė tiesiog mūsų studijos distancijų kapatilės. Turėsime dėl poratrego migakciją minut į mazuerom. Seigi tavai ertį momentį įsro, marto įsro energijas kripaus adamijani egetija da. Neurzerti zanči gdeba izo meres energija, romeli sakripa i ugidani kenotu svara mevartišidan, kargat gada anacilos. Esegi mainz čentis yoga esari tvinis savardžišo, da scheuli logort čueni kamžvame uli tvinis nacili, zalien kargat asahaus imas, ჩვენ ფიზიკურ მდგომარეობას და ჩვენ შინაგან ფიზიოლოგიურ მდგომარეობას. ანუ ესე იგი, რასაც ვაკეთებთ ჩვენ ამ ვარჯიშის დროს, ეგ იგივეა, რომ ჩვენ მუშაობთ თვითონ. ფიზიკური სხეული, მერე უკვე ისე ვთქვათ, მენტალური, როცა მედიტაციაში ვიდები და ვაკვირდებით ჩვენ აზრებს და იმანთან გამომდინარე ემოციები, რაც იმ აზრებს მოყვება. დავიწყეთ. ცოტა ისეთი. ესე იგი, ვიწყებთ ფეხები, რომ გახურდეს ცოტა, ხელები, პრესი და მერე ბუნებრივად თვითონ ყველაფერი ხურდება. ჯავჯიკით ორკაში გადავედით, ცოტა უფრო ინტენსიურად. პლანკა, ჯავიციეთ, ავიციეთ ორკა, დავჯიკით, კუთხეთ. დავდექით, ხელები ზემოთ, ჩავჯექით, ბოლომდე ჩავედით, ავეციეთ, გორკა, გადავეციეთ, ჩავეციეთ, ისა გორკა, კუთხე, ავეციეთ ფეხები, ავეციეთ. ჯავჯიკით, ბოლომდე, ცოტათ, რამდენიმე ის გავაკეთეთ. ჯაჯდომა, გორკა, გადავეციეთ, ჩავეციეთ. გორკა, დავჯიკით. Sunt ca tu cel ce? Auzit? Bine? Vorbim de ce avedit? Auzit? Gorca? გადავედით ხელებზე, ბანკა, ჩავეციეთ. აქ თუ გიჭირს ჩაწევა, შეგიძლიათ მუხლები დადოთ და ისე აიციოთ, ისე ჩაიციოთ. გორკა, კუთხე, სუნთქავ კუთხეში, დავდექით, ავეციეთ. ჯავჯიკით. გორკა, ბლანკა, ჯავეციეთ, გორკა,
კუთხე. აუწიეთ. ჩავწიეთ. ჩავჭიქიდან მერიმეჯე. ნანკა ჩავწიეთ. ბორკა ბორკა ჩავწიეთ. ავწიეთ. დავაჭრეთ. ავწიეთ. ერთხელ ჩავწიეთ. ბოლომდე ჩავჭიქით. ავწიეთ. ბორკა ნანკა ბორკა ჩავჭიქით. ამდენი ბიჭი ერთი ჩვენით და კიდე გორკა ნანკა ჩავწიეთ. გორკა ნავჭიქით. ოთხე დავჭიქით. კომფორტულად ჩავისუფთქეთ, ამოვისუფთქეთ. ჩავისუფთქეთ. ამოვისუფთქეთ. ჩავისუფთქეთ. ამოვისუფთქეთ. ჩავისუფთქეთ. ამოვისუფთქეთ. ჩავისუფთქეთ. ამოვისუფთქეთ. ჩავისუფთქეთ. ამოვისუფთქეთ. მაგრამ კარგი დახუჭული. ყურადღება სხეულზე. გაგიდეთ რომ კარანტინის დროს ძალიან ბევრი ისეთი ინფორმაცია დაალაგდა და ისე დაალაგდა რაღაცები, რასაც შეიძლება ხა ჩემზე უნდა გამოცხადო და მე გამოვიტანო დარბაზში, ანუ ისინიც უკვე ვინც მოხვალ დარბაზში და ვინც დადის, იმითის ყველაფერი უკვე იქნება ძალიან სხვანაირად და ახლებურად. ეხლა ვსუნთქავთ დიაფრაგმული სუნთქვით, მარტო ამას უთხვაზე გვაქვს აქცენტი. დავიწყეთ.
მაგას ვიმართ ქრისტეები. საჩვენებელი და დიდი შეواერთეთ. ეს ერთი რეჟიმი მოძრაობის ეხა ვაკეთებ ისე ძალიან ნელა და ვაკურდები სხეულს როგორც ტვინის მოძრაობას ფიზიკური გამოვლინება ტვინის არის ჩვენი ფიზიკური სხეული და ვაკურდები სხეულს როგორ მუშაობს ტელევიზია მაგ ჩავიძიეთ ბოლომდე ჩავედით გადავიძიეთ დავდეთ ხელები გადავედით გორკა შენელებულ რეჟიმში ვმუშაობთ მოძრაობა პლანკა დავიციეთ. აღშეგილეთ. უკვეები დადოთ, მიახვაროთ. ისეც უჭირს. გორკა. გამოძიეთ მარჯვენა ფეხი. მარცხენა. ავიციეთ ნელა. ხელები ზემოთ. დააკვირდით ხა ეს ტვინი როგორ რეჟიმში გადავიდა. გადავიციეთ. დავიდეთ ხელები. Торка. Мозрава планка. Чавицит. Авицит. ისე ვორკა ამჯენა ფეხი მარცხენა ავიციეთ ხელები ზემოთ მოხარეთ მუხლებში გავჭერდით პაუზა გადავიციეთ პაუზა პატარა დავდეთ ხელები ისე გორკა პატარა პაუზა მოძრაობა пауза чавцит пауза лука тревиется დაუჭიქით. გავასწორებთ ხელები.
და ახლა უკვე ტვინის, ესე ვთქვათ, სტატიკური რეჟიმში მუშაობა. მარცხენა ფეხი მოხარეთ, გავაკეთეთ კუთხე. ხელები ზემოთ. დავიწიეთ. გავიზნიკეთ წელში, გავიზნებოთ. და ნელა საბანდეთ შეგვიძლია იქამდე ვიწევით. არ ვაძალეთ სხეულს ძალიან გაიჭიმოს. მივდივართ კომფორტულ მდგომარეობამდე და შეშდებით. ყურადღებას ვაფართოვებთ პერიფერიული ყურადღებით. და ჩვეულებრივად სულხოთ. შეგიძლიათ გადმოვიტანოთ ყურადღება სხეულზე, უარ გაგეცეთ. მოაკვირდებით. გავიწიეთ. მარჯვენა ფეხი გამოვიტანეთ. მარცხენა ბოდიში. მარჯვენა ხელი ჩამოეხვიეთ. და მიუტრიალდით მარცხენა. ისე ჩეული უფრო ღრმად მოკლაროს და ისე შევიდეს ფორმაში. ვისაც არა, ისე როგორც გაჩვენებ პირველი ვარიანტი. ფიქსაცია. მოხარით მარჯვენა ფეხი. მუხლები დავადეთ ერთმანეთს. მარცხენა ხელი აწიეთ. მარჯვენა უკან. ვცდილობთ უკან შევაერთოთ ხელები. ისე როგორც გამოგვიყენოთ. ხელები. გავაკეთეთ კუთხე. დავდეთ ხელები. ფეხები გავუწიეთ. ავიწიეთ. ისე სხვა რეჟიმში გადავედით მოძრაობა ნერვი. შევაერთეთ ხელები და ამოვიგეთ ფეხები მოხარეთ. გადავიწიეთ. გავიწიეთ ხელები. დავდეთ. ფორკა. მოძრაობა პლანკა. ჩავიწიეთ. ავიწიეთ.
დავჯექით. მარცხენა ფეხი გავწიეთ. მარჯვენა გავაკეთეთ კუთხე, როგორც მარცხენაზე წევა. ხელები ზემოთ. დავიწიეთ. აქ შეგიძლიათ მოხრით ცოტათი მოხაროთ ფეხში და მიადოთ ესე მუცელი და ისე დაიციოთ. ოდნავ სუოდნავ დაძებულობა რომ არ გაწუხებდეთ, პროსტო უძნონეთ რომ რაღაცა დაიწება. ანეძადობა, ფიქსაცია, ყურადღება სხეულზე. ავიციეთ. მარჯვენა ფეხი გადმოვადეთ. შემოვეხვიეთ. და მეკრავით მარჯვენს. ნუ ხერხემალი სწორად იყოს. შეჩეულია ბრომად. შევიდა ბრომში. შევთქავ ჩვეულებრივად. მერი მოძრაობა. ეხა მარჯვენა ხელი ავწიეთ ზემოთ. მარცხენა ქვემოთ. და შევერეთ ქვეხელები. შეჩეულია გაწია პერიფერიული ყურადღება და აფიქსირა. ისეც უჭირს ყურადღება სხეულზე. გავაკეთეთ კუთხე. ხელები, ფეხები გავწიეთ. ავიციეთ. მერი მოძრაობა. გადავედი სხვა რეჟიმზე. ხელები ზემოთ. აქ ეცადეთ, რომ ტერფები იყოს ყოველთვის სწორად. მომხარეთ ფეხები. გადავიციეთ. კაცი ხელები. დავდეთ. გორკა. მოძრაობა პლანკა. ჩავიწიეთ და დავწიეთ მუცელზე. ხელები ერთად. ხელები დავდეთ გამოკაცეთ ხერხემალი. წერიდან. დავდეთ. მეკნები ავწიეთ ხელები.
გავწიეთ უკან ხელები. მოგიდეთ, გავწიეთ. დავდეთ ხელები ღილებთან, ფეხები გავწიეთ. გავწიეთ. Горка. Навчихіть. Кутхе. ხელები დავდეთ, ფეხები გავწიეთ, დავდეთ. ხელები უკან. გავწიეთ. და გადავწიეთ თავი. ახლოს მივიტანეთ დაზი ქუსლებთან. ხელები მოატრიალეთ, ფრენები. ცოტათი გავწიეთ ხელები, გავწიეთ ფეხები. ფიქსაცია, ყურადღება ამ პერიფერიულად გავწიეთ, ამ სხეულზე. მოხარეთ ფეხები, დავდეთ, დავწიქით. აქ თხილად, ისევს არ ავაწვებით, თხილად მარტო მხრებზე. ამწიეთ დაზი. დავდეთ. გავწიეთ. გადავედით მოძრაობაში ნელი. აქ არ არის აუცილებელი ყურადღება რომ იყოს გაწეული, საკმარისი სხეულზე ჰქონდეს. ვაკვირდებით როგორ მოძრაობს ნელა სხეული. გადავიწიეთ. დავდეთ ხელები. ბორკა. მოძრაობა პლანკა. ჩავიწიეთ. გავიწიეთ. ისევ ბორკა. და მარცხენა ფეხით დიდი ნაბიჯი. მოხრენა ქუსლი ერთ ხაზზე. მარჯვენა ხოლი გვიდევს. მარცხენა წამოვიღეთ უკან. შემოვუტრიალეთ. ფიქსაცია. ყურადღება სხეულზე.
დაადეთ მუხლი. გასულ. ხელები აუწიეთ. ჩეხა გავაკეთეთ ისეთი. ხელები დავლა, იდაპოვე ცოტა ზემოთ. და ოდნა ვატრიალებ ხრებს. წელს არა, მარტო ხრებს. შუაში მარჯვე ფასოლი მოძრაობა და ხელები და რომეთ მასხენა ფეხი აუწიე გორკა გორკაში თუ გიჭირთ ძალიან გასწორება ფეხები შეგიძლიათ მოხრილი მოხრილებით იყოთ მარჯვენა ფეხი დიდი ნაბიჯი მარცხენა ფეხი და მარცხენა ხელი ერთ ხაზზე მიტრიალებით დავდეთ მუხლი. დავსრულებით. ხელები ზემოთ. ჩაშკი გავაკეთეთ. ოდნა მიტრიალდით მარჯვნივ. წელი სწორად მარტო ხელი მიტრიალდა. შუაში დავრომდით. და მას დავრომდი შუაში პირველ მოძრაობა დავდეთ ხელები მუხლი დავავრუნეთ დავიწიე გორკა დავწერთ მოძრაობა ნერვი დავიწიეთ გადავიწიეთ და ხელები გორკა მოძრაობა პლანკა ჩავიწიეთ ავიცი გორკა ნამჯეკით და ისევ
კომფორტულად დავჯექით. Ფრესკულები ამომატერალეთ. Смотрел мат. Ესეთი პატარა მოკლე მედიტაცია რამეად რო გითხრათ, ცებ მობილური ტელეფონი თუ გიჭერიათ ხელში, ანუ იგივეზე გიდებთ, რაც ახლა კომპიუტერში უყურებთ თუ ტელეფონში, მაგრამ ესე რო სცადოთ, ესე იგი დაიჭირეთ ესე ტელეფონი ხელში მობილური. აი ცოტა რაღაცა ისეთ მანძილზე. ნაწილი ყურადღება დატოვეთ მობილურ ტელეფონზე და დიდი ნაწილი ესე გაშალეთ. Приотворებით ასაბურებით. Და დააკვირდით, აი, როგორი პატარა ადგილი უკავია, მაგრამ რამხელაზე დიდი იმას მოითხოვს, მაინც კონცენტრაციას ყურებით. ეცადეთ, რომ გაშალოთ და ისე აღიქვათ, რომ აი ეს პატარა მობილური ტელეფონი და ესეთი დიდი გაშლის სივრცე, ხო? ეს რატომ მინდა ესეთი ანალოგია მოგიყვანოთ, რომ შეგიძლია დადოთ ტელეფონი, რომ ის ტექსტი, რომელიც მუდმივად ახლავს დღეს, რომელიც აანალიზებს შიფრავს და ასე შემდეგ. აი ეგეთივე ადგილი უკავია, როცა თვალები გადახუჭული, ან ღია. უბრალოდ ყურადღება იმდენად შეპყრობილი ყავს თავის ხელში, რომ დანარჩენი მას აღარ აყოფნის, რომ გაშალოს, ენერგია აღარ აყოფნის პროგრამას, რომ გაეშალოს კარგად. ესევე შეგვიძლია დავხუჭოთ თვალები, წარმოვიდგინოთ, რომ ეს ტექსტი აი ამ მანძილზეა სადღაც, რომელიც მუდმივად რეალებს და ლაპარაკობს, და აი როგორც ესეთი ეკრანი, ხო, დიდი ოღონდ, გაშლილი, ვირტუალური, დახუჭული თვალებით ამას აღვქოთ. ეს დააკვირდით, როგორ გაგიადულდებათ იმ პატარა ტექსტის შეერევა, რაღაც გესმოდეთ უკვე რაღაცას ლაპარაკობს თავში მუხუკებს მუდმივად. გავშალეთ, ყურადღება, თვალები დავხუჭეთ. Со стилос ყურადღება კონცენტრაციაში გადავიდეს, იქიდან გამოდი რომ მიჩეულია თქვენ ამ დროს ისე შვით პერიფერიულად დააკვირდებით. დავიწყეთ ფიქსაციიდან გადავიდეთ ისე მოძრაობის რეჟიმში. დავდგით. მოძრაობა. გადავიწიეთ. დავდგინები. ბოტა. მელა. არაჩქაროთ. ვაკვირდებით სხეულს, როგორ მოძრაობს. მოძრაობა პლანკა. დავიწიეთ. დავიწიეთ.
ისე როგორ ხა. მოძრაობა დავჯექით. ხე გავწიეთ ფეხები დავით ხელები ავწიეთ გადავიწით. თუნდაც უკან გავწით ასი და ვცდილობ ჩუბლით შევეხოთ იატაკს. ისაცია. ავიციეთ, ხელები გამოვიციეთ, დავერეთ უკან, შეზრდებით დაგურათ, რამდენი შეგუძლია, შევყარეთ და დავწიეთ ისევ თავი. გავწიეთ ხელები. იდაყვებში მოუხარეთ. და ცდილობთ ისევ თავი დავწიოთ. ისე ყურადრება ან გაფართოებული პერიფერიულად ან ყურადრება სხეულზე. გამოვიდეთ ხელები, გავწიეთ ფეხები. მოტრიალეთ მარცხნივ. გავიწიეთ მარცხენა ფეხზე. აი ესე კარგია, თუ შეგიძლიათ მთელი სხეულს მთელ სხეულზე გადაანაწილოთ ყურადღება. მარჯვენა ფეხი, ტანი, ხელები, მარცხენა ფეხი, თავი, ტანი. მარტო იქ კი არა ქონდეთ, სადაც გვაქვს დაჭიმულობა. მთლიანად მთელ სხეულზე ქონდეს გადანაწილებული. გადავიწიეთ მარჯვენა ფეხზე. ავიწიეთ. ახლა ვცდილობთ მარცხენა ხელი წარმოვიღოთ და დავადოთ მარჯვენა ფეხს. მარჯვენა ხელი მარცხენა ფეხს. მიტრიალებით მარცხნივ, ხერხემალი გავასწორებთ. მოძრაობა
მარჯვენა ხელი წამოვიღებ და ავადებ მარცხენა ფეხს. მარცხენა ხელი მარჯვენას, მიგრეალებ მარ. ისევ ყურადღება პერიფერიულად გავშალეთ ან დავტოვეთ სხეულზე. სხეულზე თუ ტოვებ, ცდილობ მთელი სხეული აღვიქვათ. მოტრიალდი. დაგრე გავშალეთ ფეხები, ავიწყდეთ. გაწიეთ ხელები წინ. ფიქსაცია. მოძრაობა. ბორკა. მოძრაობა პლანკა. დავიწყეთ. ავიწყეთ. ისევ გორკა. დავდეკით. კუთხე. დავდეთ. ფეხები. ცოტათი მივიწიეთ და დავწექით. ხელები გადავწიეთ. ფეხის თითები გავწიეთ ჩვენგან. ხელებს ზემოთ გაჩავთ. მოუშვით და გამოგაჩეთ ჩვენს კიბოზე. ხიოთ აუწიეთ. მოძრაობა. აკვისაც აშიულია. ნებისმიერ ადგილას შეგიძლიათ გააჩეროთ ფეხები. თუ აქ ისევს არ ვაწვევით, გევარდთ მარტო ფეხებზე. ილაჩეულია, ნელა გადავიდა. და დაადო ფეხის თითები ხელის გულებს. დავიწყეთ მოძრაობა. დავასწორეთ ფეხები.
მოხარეთ. გავიწიეთ. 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 მოძრაობა. გავიხსენებთ გორკა. ვაკურდებით სხეულის მოძრაობას, ლიანობაში ხელები, ფეხები და ანი. ეკრანზე არა გვაქვს აქცენტირებული ყურადღება არც ხელებზე, არც ფეხებზე. დავიწიეთ. დავწიკეთ. ისევ გამოვკაჩეთ ხერხემალი, წილი და ფეხები მოუხარეთ. ხელები ესე გავშარეთ და შიგნიდან მოუკიდეთ ფეხებს. ავიწიეთ. ფეხის თითები დავკაჩეთ დაღლა და კისერი გავჭიმეთ. გავიდეთ. ეხა ზემოდან მოუკიდეთ ხელები, ფეხი და დავაწიკეთ. გავუშვით. ხელები გავდებულიეთ და ავიწიეთ. თავი დავიწიეთ. გორკა. ფეხები მოხარეთ, თავი უფრო დაბლა დავწიეთ. გავასწორებთ ფეხები. ლანკა. დავჯიხით. გავიგეთ ფეხები. გავსწორდით. ხელები ზემოთ. და დავიწიეთ. აქაც შეგვიძლია ესე მოხარო ფეხები. და ისე დაიწიოთ. კომფორტულად. არ ვაძალებ სხეულს ძალიან, მაგრამ გავიჭიროთ. დავიწიეთ ფიქსაცია. ყურადღება მთლიან სხეულზე. ან პერიფერიულად შვით.
გავიციეთ. დავჯექით კომფორტულად. ხელები დაბე. ხელისგულები ამოატრიალეთ, ხმაც უთქავთ. შევაერთეთ საჩვენებელი და დიდი ფიტები და ისე როგორც პირველ შემთხვევაში ანალოგიურად ვაკეთებ. გავშალეთ ყურადღება. და წინ პატარა სადაც მიდის ტექსტი იქ სულ პატარა ყურადღება სწორად დანარჩენს უფრო გავშალოთ. ხილად გავახილეთ თვალები. გავაცნობიერეთ, შეგვიძლია ეს ღია თვალები იგივე გავაკეთოთ. ყურადღება გაშლილი. და ვცდილობთ, რომ ეს გვეჭიროს გაშლილი ყურადღება. და თუ ტექსტი დაიწყებს რაღაცას ლაპარაკს, მთლიანად არ გავაკეთოთ ესეთი კონცენტრირებული ყურადღება იმ ტექსტზე, რომელიც მუდმივად მიდის. ან აზრზე მნიშვნელობა არ აქვს, ვშლით ყურადღებას. ცნობიერეთ გაშლილ ყურადღებას. დავძექით და მოვაშვით. რამდენი ხანის გინდათ ისე მოვაშვით და ამშვიდით. მოშებიდროს კიდევ ერთხელ შეგიძლიათ იგივე გააკეთოთ დახურჩული თვალებით და ღია თვალებით. გისურვებთ ჯანმრთელობას და მალე კარანტინის დამთავრებას.